ყველა ფერი რაც გარსგვაკრავს ფიქრის შედეგია. ვფიქრობთ ყველგან, ყოველთვის და მოხდ ჩაუხრევად. Მიზნის მისაღწევად ფიქრი მთავარი ძალა და უტყუარი იარაღია. Ბევრმა იცის, რომ შენი ფიქრი მომგებიანია. Ამიტომ ხშირად გეკითხებიან. Ძმა, რეალზე რას ფიქრობ? Aravis utkhra ras pikrob, qvela sheni konkurentia, daderisits gjera, nebismier gamotsnobit koeficientze miige kurebi, moige bevri puli da gaemgzavre safrangetshi. Europointi, sheni visa Evropis championatze.